უნდა გადაიწყოს ახლა გუნდი. ცინცაძის ჩაწოდება შეცდა გუგეშაშვილი გამოსვლაზე. ლუკა და არტყა ლუკამ და გაიხსნა ანგარიში დღევანდელ შეხვედრაში 1-0 ძალიან სწრაფად გახსნა ანგარიში ქუთაისის ტორპედომ მას შემდეგ რაც მოედნიდან გააძევეს ალვინ ფორტესი სადებიუტო გოლი კრისტალ ბეთ ეროვნულ ლიგაში სადებიუტო გოლი ქუთაისის ტორპედოს მაისურით რიჩარდ ლუკას პირველი გოლი შესანიშნავად დაარტყა ბრაზილიელმა ახევარმცველმა შანსი არ დაუტოვა არავის არც მეკარეს მცველებიც იყვნენ კარის იახლოვეს იდეალურად შეასრულა ეს დარტყმა რიჩარდ ლუკამ გაძევება და გოლი ძალიან მოკლე მონაკვეთში ძიმე მდგომარეობაში აქ ორის დილა გაითამაშეს ერთმანეთში ლუკა კარგად თამაშობს და 11 მეტრიანი ჯარიმა თავად ლუკა შეასრულებს თავისავე მოპოვებულ 11 მეტრიანს და აქვს შანსი რომ აქვე დაასრულოს ყველაფერი ამ შეხვედრაში ლუკა გუგეშაშვილის წინააღმდეგ გამორბენით და 2-0 2-0 მოიგო ტორპედომ ეს შეხვედრა რიჩარდ ლუკას დუბლით ბრაზილიელმა ნახევარმცველმა გამოიყენა თავისი შანსი ლუკამ რომელიც იბძვის ძირითად შემადგენლობაში მოხვედრისათვის